Ես ղամիս կուրիրիա ուագձելեպտ, կադացեմաս դա ուագձելեպտ Հուստավի որի սակմես տպիլիսիսակալակո սասամարդոս, կադացուղատելեպիտ Հուստավի որի կլավ ամժա միտել մեսակութրես, կիբար խալուաշ դարճա աղնիշնուլի կադացուղատելեպիտ Դղես սասամարդլոմ կարացխոտելեղա մի իղորում կիբար խալվաշի արիս կետիլ սինդիսիերի շեմձենի, ռաս նիշնավս է սրոմ կանում Մոդի գանվարտավ դղես սասամարդլոմ կարացխոտելեղա մի իղո միս թավոբազերոմ ճարջի ակիմի Ես իղո սասամարդուս կադացխոյատիլեպա, դասաբութեղ ուլ կադացխոյատիլեպա, կանուն շեսաբամիսատ խարը եպս ունդա չաբարդետ ախլովիտ երտիտույս վադաշի, ոտիտան ոզտարդիտգիս վադաշի. Շեն դգոմ Մոսարչելիս ադվոկատիս կիտխված է, թուր ամգանապիրով այս գադացխոտիլեպած է, ասապուծնեպ է, սասամարդում ամգադացխոտիլեպած, Մոսամարդլ է մոգլ է գանմարդ է բագակետա, մստանդակավ շիրեպիտ, դա ման տխարով իս մի իչներսում կիբար խավաշի իմ գարիգ է բեպշի, առարսեպով դա գարիգեպեպիս, անում խելշեքուրլովիս, բատիլացնովիս, սապուզվել դա շեսաբամիսատ 60%-ից կիմիձիսատ դուալիսատույս միկութնեպիս սապուզվել։ Ես մոգլ է գանմարտեպա գաղակետա սասամարդուս, Մեր շեգախսեն էպտրոմ թելի ամ պերիոդիս գամավլուբաշի, ռոդեսաց միմ դինարեղում դա սասամարդլով դավա, ծալիան խշիրատ կետտե բոդան Մոսարչելի մխարիս վխրիդան գանցխադեպը բիրով սակմեգուակ իդենտուր դավաստան։ Կայիգիվի բխտեպուտա։ Արիմ, նիշնոլովանի սամատլեպրույվ գանցխովովի դա սխատաշորից սամատլեպրույվ մոծեսրիկ է բաս բևրի սակիտք սամատվիտոն կանոն դեպլովաց, իխոս խատասխա մաշին, ռոդեսաց կիբար խալվաշի դավոբ դա, դա ախլա ռոդեսաց խարայապի դավոբնան։ Չեն երդերտի ձիրիթադի արգումենտի իղո իսրոմ էսարչելիկո խանդազմուլ։ Ամազվակ էթեպտի տապելիրեպաս մեր իմա դիմախրով սասամարդլու թավիս գադացխոտիլեպաշի, մոտիվրելու գադացխոտիլեպաշի, ամնաց Արիատաս ոտխից լիս գարիգի բասեղ է բոտա, դա կոյլանայերի սասարջելու խանդազմուլու բիդան ամովարդնիլի գո, Արիատաս ծխրամեծլս, Արիատաս ոտցլս ուկացրավատ, սասամարդլոստույս սամոկալակո սարջելիտ միմարդ Ար մոնացիլիով դա ռայիմ է սախիս, իզուլ է բաշի, թու ասետ ծարտոտ բուն է բաշի ադգիլի քոնա։ Մոցին ավղեք եմ խարեց, ստիլով դա դայամտքի ծեմինարով, իսին իմ պոպևոտ դեն, լաշինդելի թանամդեպովիս դա արսատ արիկ վետեպա, դա արձ էր ծխաչվեն է բաշի արիկ վետեպար, ու կիբար խավաշիր այմ է սախիտ ինպորմիրել ուլի իխո, ակի միձեզ է դա դվազ է, կանխործիել է բուլիր, այմ է զեծոլիս թավոբազի։ Արս է բոպս խավաշի Իս հոմ կարգորվուլի զեծոլա մողթա ակի միձեզ է դա դուալզ է, սորդ մաշին գաղթացնովիլ, ուծա մազ զիգան խործիով դա զեծոլա դա մազ դա ատմոբին ես ծիլեպ ես արսեպովս միսի չվեն է բա Սավուբարեր, ու դեսացպաս դավուսվես է շեք իտխոա, այս ամբոպս ես է տրամեսրով, ռոգործեղան աղմիշն է, միստույս ծնոբիլի գաղթա, շեն դգում մետ ապձերով, ամպիրեպիս մի մարդ կանխործիլ դա գարկովոլի մոգմեդե� Ման չատուալորով թյթոն դատմով դատա կետիլի նեպիս ժեստի իխոյս, անում միսի սուրվիլի իխոյս, ու գարգովուծլատ իսինիս դազարալ է բուլատ չատուալադա,
თავისი კუთნილი წილიდან უთმობდა 40%. Ეს იყო მისი შეთავაზება, რაც მეორე მხარემ არ მიიღო და შესაბამისად, რადგან არ იყო მათი მხრიდან თანხმობა, დარჩა ეს შეთავაზება განუხორციელებელ. Თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, სასამართლოს არაერთხელ აღნიშნეს, საყოფილა რაიმე ტიპის აღიარება ქიმარხალვაშის მხრიდან, ეს იყო მისი კეთილი ნების ჟესტი, რომ დასრულებულიყო ერთხელ და სამუდამოდ რუსთავიორთან დაკავშირებული დავა და ის თვლიდა თავისთავს, ალბათ გარკვეულწილად მორალურად ვალდებულს, რომ ეს ნაბიჯი გადაედგა. Თუმცა მას არანაირი სამართლებრივი ვალდებულება არ ქონია, რომ ეს საკითხი დაეყენებინა და შეეთავაზებინა. Მათ ამაზე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ სასამართლოს ხომაზე. ბატონ ბატა, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი გააჩინა აი ამ ნაწილმა თანხის გადახდა წილების სანაცვლოდ, მათ შორის ვანო მერაბიშვილისთვის. Რა პასუხი ჰქონდათ აი ამ კითხვაზე? Ამას გულისხმობ კიბერხალოში ჩვენები. Დამისვა და რა თანხებზე ასაუბრეთ? Დამისვა რამდენიმე ჟურნალისტმა ეს შეკითხვა დღეს. Ეს არის აბსოლუტურად კონტექსტიდან ამოგლეჯილი და არ ეხება აქიმიძესთან და დვალთან დაკავშირებულ გარიგებას ეს თანხები. აქიმიძემ და დვალმა, როგორც კიბარხალვაშისთვის მაშინ იყო ცნობილი, მათთვის მისაღები თანხა, რაფასადაც ისინი ყიდნენ ამ წილებს, ეს იყო 1.200.000 ლარი, 600-600.000 შესაბამისად. შუამავლის მეშვეობით გადაუხადა და ისინი ცადასტურებენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ხელშეკრულებაში 100.000 დოლარი წერია თითოეულ მათგანთან, მათ 600-600.000 დოლარი მიიღეს ნაღდი ფულის სახით. Და ასევე უკვე მეორე დღეს უშუალოდ ქიბარხავაშთან შეხვედრისას გაფორმდა ახალი ხელშეკრულება, რომლითაც ქიბარხავაშმა მათი ვალდებულება, მათი გარანტია გადმოიკისრა, რომელიც რუსთავიორის ვალდებულების უზრუნველყოფად ჰქონდათ გაწეული და ეს იყო ასევე 1.200.000 დოლარის ვალდებულება და მაშინ დასვა შეკითხვა, ხომ არ ჰქონდათ რაიმე პრეტენზია მათ ქიბარხავაშთან, რაზეც უარყოფითი პასუხი მიიღო და ის ღრმად იყო დარწმუნებული იმაში, რომ არანაირი, ასე ვთქვათ, ზეწოლა ან რაიმე ფორმის მათი ნების საწინააღმდეგო გარიგება ადგილი არ ჰქონია. Ამაზე მან თვითონ მათაც აღნიშნეს და თვითონ შემდგომ უკვე სასამართლო მსვლელობისას ითქვა კიდევაც, რომ უკვე შემდგომ უთხრეს და შემდგომ გაიგო ქიბარმა, რომ ისინი თავისი ნებით, ასე ვთქვათ, არ სურდათ მათ თავისი ნებით დაეთმოთ ეს წილები. Თუმცა იმ მომენტში, როდესაც გარიგება დაიდო, იმ მომენტში, როდესაც ხალვაშმა ეს თანხები გადაიხადა, ეს ამ გარიგების დადებაზე მათი თანხმობა რო არ იყო, ეს ქიბარხალვაშს არ იყო. Გულისხმობთ, მათ შორის ვანო მერაბიშვილს. ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებული. Აი ეს რო განვახსნი. ძალიან ბევრისთვის გაუგებარია. ქიბარხალვაში ჩვენებაში ეს ბატონმა პოჟორიძემ გამოაქვეყნა და მე დეტალურად არ მინახავს, იმედი მაქვს, რომ სულად არის გამოქვეყნებული ეს ჩვენება. Ორი ჩვენება იყო ქიბარხალვაშის, სადაც ის ამბობს, რომ მას მერე, რაც მან ეს 1.200.000 გადაიხადა და შეიძინა კომპანიის წილების ნაწილი, მას უთხესო, თუ სურვილი ჰქონდა კომპანიის 100%-ის ფლობელი ყოფილიყო, მაშინ უნდა გადაეხადა გარკვეული თანხა, წინააღმდეგ შემთხვევაში სხვა პარტნიორი იყოლებოდა ასევე კომპანიაში, რაც მისთვის იყო მიუღებელი. ამიტომ ის ფაქტიურად იძულებული გახდა გადაეხადა უკვე ის თანხა, რაც იყო გადახდილი დანარჩენი წილების შესასყიდად და შესაბამისად ფაქტიურად აღმოჩნდა, რომ დანარჩენი წილების ეროსი კიწმარიშვილის წილი უკვე შეძენილი იყო, ანუ მიღებული ჰქონდა უბრალოდ ეროსი კიწმარიშვილის თანხა და შესაბამისად ამ თანხის დაბრუნებას თხოვდნენ უკვე ქიბარხალვაშს. სწორედ ამ 4 მილიონზე არის საუბარი, რომელსაც ის თანდათან იხდიდა. ანუ ფაქტიურად, რომ მარტივად ავხსნათ, თანხა იყო გადახდილი, რის უკან გადახდა, ასე ვთქვათ, თხოვდნენ უკვე ქიბარხალვაშს, რომ მას დაებრუნებინა ეს თანხა, რაც იმ 30% სანაცვლოდ იყო გადახდილი. Როგორც ვიცით, 60% რუსთავიორის ქონება დაყადაღებული იყო. დღევანდელი გადაწყვეტილება ნიშნავს თუ არა, რომ ტელეკომპანიის 60%-ს მოეხსნა ეს გადაღება? Ძალიან მარტივად ახსნის ფათაშორის დღეს ესეთი საინტერესო მოვლენა მოხდა, ფაქტი, როდესაც დღეს მოგეხსენებათ, ასევე მიმდინარეობდა სისხლის სამართლის საქმეზე სასამართლოს ხდომა, სადაც მე მოწმისახით ვიყავი და დაკითხული და დაკითხვა დაიწყო პირველ საათზე, 3 საათზე იყო სასამართლოს გადაწყვეტილება რუსთავიორის საქმესთან დაკავშირებით, აქიმიძე დვალის არჩილთან დაკავშირებით და მცირე შესვენება ვითხოვე, როდესაც გავემართე 52 დარბაზისაკენ, სადაც ასევე გამოჩნდა ნიკა გვარამია, ის დაესრო სტომას და როდესაც მოსამართლემ გააკეთა განმარტება, რომ მან არ დააკმაყოფილა სარჩელი და მოეხსნა ყადაღა, გამოყენებული უზრუნველყოფა გაუქმდა, ყადაღა მოეხსნა 60% წილს და ასევე რუსთავიორის ქონებას,
ისეთი ინტერპრეტაცია მოახდინა უკვე გარეთ კამერებთან და დარბაშიც, რომ აი ახლა ხვალ უსტავიორის ქონება გასხვისდება, გადაიმალება და ასე შემდეგ. ხა პირველ კურსელი იურისტვისთვის არის ცნობილი და შეუძლებელია ნიკაგუა რამიამეს არ იცოდეს უბრალოდ. Am შემთხვევაში ისეთივე უტრირება მოხდა და ისეთივე მანიპულირება მოხდა ფაქტებით, როგორც თქვა ხომაზე ხდებოდა დღევანდელი გამოკითხვისას და ამაზეც ვისაუბრებთ ალბათ. Არანაირად, ანუ ყადაღა კი გაუქმდა, თუმცა ვინაიდან ეს გადაწყვეტილება საჩივრდება და ამას უკვე დააფიქსირა პოზიცია აქიმიძის და დვალის ადვოკატთან. რა თქმა უნდა, სანამ გადაწყვეტილება კანონიერ ძალაში არ შევა, ყადაღა ვერ გათავისუფლდება, ყადაღისაგან ქონება და წილები ვერ გათავისუფლდება და ეს დავის დასრულებამდე იქნება ასე თუ მეორე მხარე, რა თქმა უნდა, ამას გაასაჩივრებს. Ეს არის ახლა ძალიან ელემენტარული რაღაცა, მე მგონი არაიურისტებმაც კარგად იციან, რომ როდესაც სასამართლო არაკმაყოფილებს არჩევს და აუქმებს ყადაღას, ეს ავტომატურად ძალაში არ შედის, თუ სასამართლო გადაწყვეტილება კანონიერ ძალაში არ შევიდა. Ანუ საბოლოო არ იქნა და საბოლოო არ იქნება, სანამ გასაჩივრების მექანიზმები არსებობს. შესაბამისად, თუ გაასაჩივრებს აქიმიძე და დვალი, თუ გაასაჩივრებენ, ეს ყადაღა ვერ გაუქმდება და ის გაუქმდება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საბოლოო ინსტანცია ძალაში დატოვებს პირველ ინსტანციის გადაწყვეტილებას. აი ეს არის ძალიან მარტივად და ხვალ და ზეგ ამ ქონების სამწუხაროდ გათავისუფლება ვერ ხდება ყადაღისაგან. Da, bolo kitkhve tken akhsenet 52 darbazi, sadats tken iqavit moqmis sakhit dakitkhuli ra 52 darbashi gamosqada gadaqvetileba sva darbashi. Sva darbashi, kho, kitkhvebi dagishos, ra kitkhvebi ipas, ra sheekheboda zirtadat. Getqvit, kitkhvebi zirtadat sheekheboda im ganzkhadebas, romelits me Rustaviorshi generalur direktora danishnidan randomime dgeshi tsarvadgine prokuraturashi, araertkhel ganmarte, tumtsa iqo zalyan bevri ertgvarovani shekitkhva. Იყო კითხვები ჩემი აზრით საერთოდ საქმესთან დაუკავშირებელ საკითხებთან, თუმცა ამაზეც გავეცი პასუხი. Საკმაოდ დიდი დრო მიმდინარეობდა, ასე ვთქვათ, კამათი დაცვის მხარესა და პროკურატურას შორის, უნდა მოეხსნა შეკითხვა თუ არ უნდა მოეხსნა, თუმცა ძირითადად ყველა შეკითხვას ფაქტიურად მე უპასუხე. Პირველი რაც იყო, როგორ მოვახერხე რამდენიმე დღეში გამომეკვლია, რომ რაღაც დარღვევებს ქონდა ადგილი. Ძალიან მარტივად მე როცა მოვედი კომპანიაში, ალბათ ყველას ახსოვს დაინტერესებულ საზოგადოებას, ალბათ ვინც უყურებდა იმ პერიოდში რუსთავიორს, როგორი შეხვედრა შედგა ჩემსა და ნიკაგუა რამიას შორის. მე იმ საღამოს მოვედი მარტო, მოვედი იმისთვის, რომ ყოფილი დირექტორისაგან მიმეღო გარკვეული ინფორმაცია და ცივილური გზით მომხდარიყო კომპანიის, ასე ვთქვათ, მენეჯმენტის გადაცემა. Მიუხედავად ამისა, გახსოვთ, იყო მცირე შელაპარაკება და შემდგომ ის გავიდა ოთახიდან და მე ის აღარ მინახავს. Ანუ არანაირი განწყობა განცდა იმისა, რომ ის შემდგომში ჩვენთან ითანამშრომლებს და არ იყო ფინანსურ დირექტორსაც შევხვდი მეორე დღეს და იმის მერე გაუჩინარდა ეს ადამიანი, ტელეფონზეც გაურკვეველ პასუხებს გვაძლევდა და რაც მოვიძიე და რისი ნახვა შევძელით პირველ რიგში, ეს იყო ის, რომ ანგარიში იყო ცარიელი, ან ერთი თეთრი არ იყო ფაქტიურად ანგარიშზე, სალაროში თანხა არ იყო, ბიუჯეტის მილიონობით დავალიანება, კრედიტორების დავალიანება, ამის ძალიან მარტივად შეიძლება ნახვა, ექსელის ფაილები არსებობდა ბუღალტერიაში, რომელიც ახალმოყვანილმა მთავარმა ბუღალტერმა და ასევე თანამშრომლებმა მოგვაწოდეს გარკვეული ინფორმაცია. ეს პირველივე დღეებში გახდა, ასე ვთქვათ, ჩვენთვის ცნობილი. ასევე მნიშვნელოვანი, რასაც დღეს პროკურატურა ედავება ნიკაგუა რამიას, არის ის, რომ 2015 წლის გარიგებები, როდესაც ჩვენ ნახეთ სარეკლამო დროის ნასყიდობის ხელშეკრულება, რომელიც ინტერმედია პლუსთან იყო გაფორმებული, ამან გააჩინა ეჭვები ძალიან მარტივი შედარების საფუძველზე. Და მე შეგახსენებთ, რომ 2015 წელს ჩვენ რომ დავა დავიწყეთ სასამართლოში კიბარხალვაში სარჩელის საფუძველზე, მაშინ, როდესაც პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება გამოვიდა და დაკმაყოფილდა კიბარხალვაში სარჩელი, მაშინ გამოთქვით ვარაუდი და წერილობითაც არსებობს ჩემი განცხადება, მოთხოვნა გადაწყვეტილების უზრუნველყოფის თაობაზე და დროებითი მმართველის დანიშნვის თაობაზე. სწორედ მან გამოთქვამდით ვარაუდს, რომ შესაძლოა იმდროინდელმა მენეჯმენტმა ისეთი გარიგებები დადოს კომპანიის სახელით, რომ როდესაც კიბარხალვაში სასარგებლოდ გადაწყვეტილება საბოლოოდ შევა ძალაში, მას ძალიან ცუდი ფინანსური მდგომარეობა და ვალდებულებები დახოცული კომპანია და სწორედ ესეთი კომპანია დახვდა ჩვენ და 2014 წელს შევა დაარეთ 2015 წლის ბოლო კვარტალი, რომ მას შემდეგ რა ჩვენ დავა დავიწყეთ, აგვისტოში დავიწყეთ და ძალიან მარტივად გამოჩნდა, რომ რამდენიმე მილიონით ნაკლები იყო შემოსავალი ვიდრე წინა წელს. ანუ რატო შევადარე თქვა წინა წელს და დღეს იყო ზუსტად ეს შეკითხვა და იყო მცდელობა 2015 წელი შეგვედარებინა 2020 წლისთვის და წარმოჩენილიყო, რომ აი 2015 წელს
რაოდენ დიდი იყო შემოსავალი და 2020 წელს იყო ძალიან ცირე შემოსავალი. Ამაზე ჩემი პასუხი იყო ძალიან მარტივი. Არ შეიძლება 2015-ის და 20 წლის შედარება, აბსოლუტურად განსხვავებული მოცემულობა ჰქონდა. 2014-ში და 15-ში დაახლოებით ერთი და იგივე მოცემულობა იყო და რატომ? 2014-ში, 15-ში და 19 წლამდე ივლისის ჩათვლით ორი დიდი ტელევიზია Dimedi და Rustavi 2 ეჯიბრებოდნენ პირველობაში ერთმანეთს და მათ სატელევიზიო ბაზრის 50%-ზე მეტი ეჭირათ ჯამში და შესაბამისად სარეკლამო ბაზრის ლომის წილი მათ მოქონდათ. Ამ ორ კომპანიას შორის იყოფოდა ეს თანხები. 2020 წელს კი მას შემდეგ რაც ფაქტიურად იყო მცდელობა ეს კომპანია დაენგრიათ გახსოვთ თქვენ და ამის პირდაპირი განცხადებები იყო პირდაპირ ეთერში ხდებოდა რომ დაინგრევა რუსთავი 2 კორპუსებს ააშენებენ. Იყო მცდელობა ხალხის გადაბირების და ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა. Aha, ეს ყველას ახსოვს, რა მოხდა ჩვენ ფაქტიურად ჩამქრალი ტელევიზიის ხელახლა ამუშავება და ჩართვა შევძელი სექტემბრის ბოლოს. Გახსოვთ, რომ კურიერი თვეზე მეტი პერიოდი არ გადიოდა. Შესაბამისად, ამ ყველაფერმა ზეგავლენა მოახდინა კომპანიაზე და მოხდა ის, რომ ერთი კომპანიის აგილას გაჩნდა რაობენ ისინი და მუდმივად მოყავთ ეს არგუმენტი და სახელფასო დავალიანება. Სახელფასო დავალიანებას რაც შეეხება ჩვენ ქონდა ესეთი ვითარება. 20 აგვისტოს, როდესაც მოხდა ჩემს მიერ რამდენიმე ადამიანის გათავისუფლება და ამას კონკრეტული მიზეზები ქონდა, მაშინაც ახსენი და ერთ-ერთი საფუძველი მაშინ იყო ზუსტად ის ჩვენება, რასაც ნიკა გვარამიას მეგობარს აქვს მიცემული გამოძიებაში და რა ჩვენთვის მაშინ როგორც დაზარალებული მხარისთვის გახდა ცნობილი, რომ კომპანია მიიღო გასილებით ნაკლები თანხა 2015 წლის ბოლოს. ეს თანხა, რომელიც კომპანიას უნდა მიიღო, დარჩა სხვა კომპანიაში. Იქიდან ნიკა გვარამიას რწმუნებულმა მისმა მეგობარმა და მისივე განმარტებით გვარამიას დანიშნულმა 30% წილის ფლობელმა ადამიანმა ეს თანხა გამოიტანა და შემდგომ დარიგდა ფიზიკურ რამდენიმე ფიზიკურ პირს შორის. ახლა არ მინდა ამ ადამიანებზე საუბარი, ზუსტად მათზე მეკითხებოდა დღეს ნიკა, რატო არ მივეცი მათ ხელფასები და იყო თუ არა ეს მიზეზი და ამბობდა რომ ეს პრემიის სახით დარიგდა. Არ არსებობს ესეთი დოკუმენტი რომ კომპანიამ რაიმე პრემიის სახით დაარიგა. Ეს იყო უბრალოდ სხვაგან დალექილი ფულის განაწილება რამდენიმე მეგობარ შორის. ესე შეიძლება შეფასდეს და ამას ალბათ მისცემს შეფასება საბოლოო ჯამში სასამართლო. Ჩემი განცხადება კი ეპყარებოდა გარკვეულ ვარაუდებს, რაც სწორედ აი ესეთმა სურათმა, რომელიც რამდენიმე დღეში ფაქტიურად შესაძლებელი იყო დაგვენახა, გააჩინა. Და იმის და იქიდან გამოდინა, რომ ჩემთან თანამშრომლობის სურვილი წინა მენეჯმენტს არ ჰქონდა და არ ჰქონდა არანაირი სურვილი ინფორმაცია ჩვენთვის გაეზიარებინა, სწორედ ამიტომ მივმართეთ, რომ შესაძლოა იმ პერიოდში რაიმე დანაშაულებრივ ქმედებას ქონოდა ადგილი. Მე ახლა ვერ ვამტკიცებ ამას, იმიტომ რომ მე არა ვარ არც პროკურატურა და არც სასამართლო, ის იქ უნდა გადაწყდეს. Მე ვარაუდი გამოვთქვი, ეს იყო შეფლიდი თავს ვალდებულად, რომ გარკვეულწილად ჩვენს მენეჯმენტზე როარ დაკისრებულიყო პასუხისგებლობა თუ რამე ხდებოდა და მოიხსენება და ძალიან ბევრი ადამიანი იყო ნიკა გვარამიას გუნდის წევრი, სწორედ ამის პრევენციის მიზნით მოხდა ჩვენს მიერ განცხადების წარდგენა. ეს იყო და ეს. Რაც შეეხება იმ ცდელობებს, რომ წარმოეჩინა თითქოს მე რაღაცაზე პასუხი არ მქონდა, ან როგორ მოვახერხე ორ დღეში რაღაცებს, ეს იყო აბსოლუტურად სპეკულაციები და ასე ვთქვათ, უტრირება ბევრი რამის.